გამარჯობა, უყურებთ საქართველოს პირველ არხს ეთერშია მოამბე 18 საათზე. Moldovaში საპრეზიდენტო არჩევნები და რეფერენდუმი გაიმართა. Როგორ აფასებენ ქვეყანაში ჩატარებულ არჩევნებს დასავლეთსა და მოსკოვში? Ქართული ოცნება პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურას იწყებს, შეფასებები პოლიტიკურ სპექტრში. Moldovaში საპრეზიდენტო არჩევნებისა და რეფერენდუმის შედეგები დაითვალეს ქვეყნის მოსახლეობის ნახევარზე. მეტი მხარს უჭერს კონსტიტუციაში გაჩნდეს ევროინტეგრაციის ჩანაწერი. Რაც შეეხება საპრეზიდენტო არჩევნებს, გამარჯვებისთვის აუცილებელი 50%-იანი ბარიერი ვერცერთმა კანდიდატმა გადალახა და ინიშნა მეორე ტური. Moldovის ხელისუფლება და ევროკავშირი არჩევნებში მოსკოვის ჩარევაზე ლაპარაკობენ, კრემლში კი აღნიშნავენ, რომ არჩევნები არათანაბარ გარემოში ჩატარდა. Ლევან ახალაია გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Ლევან გისმენთ. დიახ, ვასილ, მოლდოვის კონსტიტუციაში ევროკავშირში ინტეგრაცია შესახებ ჩანაწერი საკითხზე გამართული რეფერენდუმის შედეგად, როდესაც ხმების 99.5% დაითვალეს, ამორჩეველთა 50.19%-მა დადებითი პასუხი გასცა. ეს ნიშნავს, რომ ასეთი ჩანაწერი მოლდოვის კონსტიტუციაში უნდა გაჩნდეს. Თუმცა, როგორც დამკვირვებლები, ასევე ადგილობრივი და საერთაშორისო მედია აღნიშნავს, რომ ეს ნამდვილად არ იყო ის შედეგი, რომელსაც მოლდოვის ხელისუფლება ვარაუდობდა. Სხვაობა მოლდოვის ევროინტეგრაციის შეუქცევადობის შესახებ კონსტიტუციაში ჩანაწერის მომხრეთა და მოწინააღმდეგეთა შორის მხოლოდ 12,000 ხმა არის. Მიუხედავად ამისა, ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი აცხადებს, რომ რეფერენდუმის შედეგი მოლდოვისათვის გამარჯვებაა. Როგორც Maia Sandu თქვა დღეს შედეგების შეფასებისას ბრიფინგზე, მან გაიმარჯვა უსამართლო ბრძოლაში. Მან თავის პრესკონფერენციაზე ასევე განსაკუთრებულად მადლობა გადაუხადა მოლდოვის დიასპორის წარმომადგენლებს, ასევე სანდუმ კვლავ გაამახვილა ყურადღება ამ მომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტებზე, რისი მტკიცებულებებიც, როგორც სანდუ ამბობს, მის მთავრობას გააჩნია. Ამავე ბრიფინგზე სანდუმ განაცხადა, რომ მის ამომრჩევლებს კიდევ ერთი ბრძოლა ელის წინ, ის გულისხმობდა ამ შემთხვევაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურს, რადგანაც მოლდოვის ცესკოს მონაცემებით ვერცერთმა კანდიდატმა ხმების 50%-ზე მეტის მიღება ვერ შეძლო. Მეორე ტურში მაია სანდუს კონკურენტი იქნება ყოფილი პროკურორი ალექსანდრე სტოიანოგლო. მან დღეს ასევე გამართა ბრიფინგი და თქვა, რომ მან სანდუს მთავრობის მიერ ორგანიზებულ რეფერენდუმს უპროსტოდ უწოდა პროპაგანდისტული მეთოდი, რომელიც გამართა ეს რეფერენდუმი ერთი კონკრეტული პირის ინტერესებში. ის გულისხმობდა მაია სანდუს. ამასთან სანდუ და მისი კონკურენტი ორივე აცხადებენ, რომ მზად არიან დებატები გამართონ. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, როგორც მაია სანდუს, ასევე მისი კონკურენტის მეორე ტურში გადასული კონკურენტის განცხადებები. Არიან ადამიანები, რომლებმაც უბრალოდ გაყიდეს თავიანთი ხმები და ნებისმიერ დემოკრატიაში ნორმალურია, რომ იყვნენ განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანები. Რაც არ არის ნორმალური, არის სიტუაცია, სადაც კრიმინალური დაჯგუფებები ქრთამს აძლევენ ამომრჩევლებს. Ეს შედარებით ახალი ფენომენია მოლდოვისთვის. Ეს საშიში ფენომენია ნებისმიერი დემოკრატიისთვის და მე მჯერა, რომ დანარჩენმა ქვეყნებმა უნდა გაითვალისწინონ მოლდოვის გამოცდილება. Მიმართავ მაია სანდუს კონსტრუქციული წინადადებით. Მოდით მივცეთ მოქალაქეებს შესაძლებლობა დამოუკიდებლად გააკეთონ დასკვნა ჩვენს შესახებ, ჩვენი პროგრამების, მიზნებისა და იდეების შესახებ. ამისთვის საუკეთესო გზა დებატებია, მაგრამ არა ხელისუფლებაზე დამოკიდებული მედიის პლატფორმაზე, არამედ ნეიტრალურ პლატფორმაზე. მოლდოვას დაპირისპირების და შიდა კონფლიქტების ლიმიტი ამოეწურა. დადგა დრო გავერთიანდეთ და ვიპოვოთ საერთო ენა საერთო მიზნების მისაღწევად. Როგორც უკვე აღვნიშნე, მეორე ტური სავარაუდოდ გამართება 3 ნოემბერს და ამ მეორე ტურში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან მაია სანდუ, მოქმედი პრეზიდენტი და ასევე ყოფილი პროკურორი ალექსანდრე სტაიანოგლუ. Რაც შეეხება ხმების დათვლის პროცესს, ის მოლდოვაში ძალიან დიდხანს გრძელდებოდა, მთელი ხამის განმავლობაში ითვლიდნენ ხმებს და ხამის განმავლობაში ძალიან სწრაფად იცვლებოდა შედეგები. პირველ ეტაპზე რეფერენდუმზე იყო უარყოფითი პასუხი და უარყოფითი პასუხის მომხრეები უფრო მეტნი იყვნენ, შემდეგ დილისთვის, როდესაც შემოვიდა უცხო ქვეყანაში მცხოვრები მოლდოველების ხმები უფრო მეტი გახდა და შესაბამისად საბოლოო ჯამში გაიმარჯვა კიდევაც მათმა ხმებმა, უფრო მცირე სხვაობით. ევროკავშირში აცხადებენ, რომ დიახ, იყო შემთხვევები და მათაც აქვთ ეს ინფორმაცია, მოსყიდვის შემთხვევებს გულისხმობ ამ მომრჩეველთა მოლდოვაში და ევროკავშირში აცხადებენ, რომ დაეხმარებიან მოლდოვის ხელისუფლებას ამ ინციდენტების გამოძიებაში, ასევე დაეხმარებიან მედეგობის გაძლიერებაში, რომელიც ამ ქვეყანას ჭირდება დეზინფორმაციასთან გამკლავებაში, რომელიც კრემლიდან მოდის, როგორც ბრიუსელში ამბობენ. თავის მხრივ ბრიუსელშიც აცხადებენ, რომ არჩევნები მოლდოვაში არ იყო ისეთი, როგორიც
unda opiligom, Kremlis e pasebit, chatarda, Kremlis taromadgenele biscuit, aratau și supalgare moși, dar și să vă amisat, matat sau kit hobby, datul is procesant, dacă și rebit, hmebis, moldovaș. Ce e șegul, iahla, mouis minuti, și pasebe biromelic, eurocavșir și de asebe, moscovșic ca agetis. Aratawi supali saarcheuno kampaniis pirobebshi, rodesats opozitsiur dzalebs tsartve shesadzlebloba chartuliqnen nebismieri sakhis agitatsiashi, anu monatsileoba miegot saarcheuno protsesshi, rodesats mat devnidnen tsikheebshi swamdren, dakitkhvebze ibarebdnen, kveqanashi arushvebdnen, rodesats media sashualebebi daikhura, internet resursebi daibloka da ase shemdeg. Aseti aratawi supali saarcheuno kampaniis pirobebshits ki chven ukhedavt ramdeni adamiani ar aris amjamindeli prezidentis Sandus ideologiis mkhardamjeri. Es aris mimdinare brzola, es aris mimdinare zalis khmeva rusetis da misi marionetebis mkhridan. Aramkholod Moldovas, aramed chveni Eurokavshiris tsevri kveqnebis mimart. Es aris gerdzeloadiani brzola, ratomat sheidzleba zogjer gamochndes rom ruseti zarmatebulia. Aris is rom mat ar aqts sazghrebi. Chven Eurokavshiri chven partnyorebtan ertad vitsavt konkretul printsipebs, rasats ar unda vaketebdet. Chven vitsavt mat choris kanonebs, magram ruseti da misi aktorebi ar stsemen pativs mat. Isini upro tavisupal garemoshi mokmedebe ვიდრე ჩვენ. ჩვენ გვიწევს წესების დაცვა, მათ ეს არ უწევთ. Აღინიშნოს, რომ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური უწყების ეს კომენტარი არის წინასწარი შეფასება. Მან თქვა ამ ბრიფინგზე, რომ ოფიციალურად ევროკავშირი მას შემდეგ გააკეთებს შეფასებას, როდესაც დღეს საღამოს, როგორც მოსალოდნელია, გამართავს ბრიფინგს ეუთოს სადამკვირვებლო მისია და სწორედ მათი შეფასების საფუძველზე შემდეგ ოფიციალურ განცხადებას გააკეთებს ევროკავშირი. ხოლო მოლდოვას წინ, როგორც უკვე გითხარით, 3 ნოემბერს ელით საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური, სადაც პრეზიდენტი უნდა გამოვლინდეს. Mădlubă, este Levan Ahalaia. Ce nume de gaux, rom 600 lebeli, gahteba, sakartulu, sunt tauroba, stansul, opilitan, apșonul, bizgana, hleba, tu, dacă e biliar, ce nume de bicneba, tauri supali, samartliani, sajte, șori, sunt europoli standarde, vișe, sabamisat. Am șes, ahe, pe rucau, șiri, sagare, o politică, cu riuț, ca bispre, speaker, maganat, schadam. Misit, kmit, matim, harda, cerap, sakartulu, sunt mimart, asevem, raval, hrivia. Ce nume, mușa, audit, partneri, repta, sakartulu, și da, sakartulu, sunt tauroba, și bolum, drum de zalian, intensiv, urat, schada, schwasagit, se. Magram, șemdeg, mohta, didiga, schwaveba, sakartulu, și. Ეს მოხდა მაშინ, როდესაც ოფიციალურმა პირებმა დაიწყეს დეზინფორმაციის გამოყენება ევროკავშირის საწინააღმდეგოდ. Სწორედ ამიტომ საქართველოსთან ურთიერთობებმა განსხვავებული სახე მიიღო, რაც იყო კიდევაც რამდენჯერმე განხილული წელს ჩატარებულ საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოზე, ასევე ევროკავშირის ლიდერების დონეზე, განაცხადა პიტერ სტანო. Ჩვენი მხარდაჭერა საქართველოს მიმართ ასევე მრავალმხრივია. Ჩვენ ვმუშაობდით პარტნიორებთან საქართველოში და საქართველოს მთავრობაში ბოლო დრომდე ძალიან ინტენსიურად სხვადასხვა საკითხზე. Მაგრამ შემდეგ მოხდა დიდი განსხვავება საქართველოში. Ეს მოხდა მაშინ, როდესაც ოფიციალურმა პირებმა დაიწყეს დეზინფორმაციის გამოყენება ევროკავშირის საწინააღმდეგოდ. Სწორედ ამიტომ საქართველოსთან ურთიერთობებმა განსხვავებული სახე მიიღო, რაც იყო კიდევაც რამდენჯერმე განხილული წელს ჩატარებულ საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოზე, ასევე ევროკავშირის ლიდერების დონეზეც. ამ ეტაპზე საქართველოში არ ყავს მისია, რომელიც ამ ქვეყანაში ჩარევებისადმი და დეზინფორმაციასთან გამკლავებისთვის მედეგობის გაზრდაზე იმუშავებს, რადგანაც სამწუხაროდ დეზინფორმაცია მოდის ოფიციალური პირებისგან, მთავრობის წევრებისგან. თუმცა ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას სხვა მისიის გამოყენებით. გულისხმობ მონიტორინგის მისიას, რომელიც მუშაობს სეპარატისტულ რეგიონებში არსებული სიტუაციის გარშემო. Გულისხმობ სამხრეთ თოსეცსა და აფხაზეთს. ჩვენი მედი გვაქვს, რომ შესაძლებელი გახდება საქართველოს მთავრობასთან სრულყოფილი თანამშრომლობის განახლება, თუ დაგეგმილი არჩევნები იქნება თავისუფალი, სამართლიანი, საერთაშორისო და ევროპული სტანდარტების შესაბამისი. Საქართველოს ხელისუფლების პირველი პირები საქართველოს საკითხზე ევროკავშირის წევრი 13 ქვეყნის ევროპის საკითხთა მინისტრების ერთობლივ განცხადებას ეხმაურებიან. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველო ვერ შეძლებს გახდეს ევროკავშირის წევრი, თუ ხელისუფლება არ შეიცვლის კურსს. მინისტრებისვე განმარტებით ამ კაფიო გადაწყვეტილების ოდნავაც კი შერბილებულად ან სხვაგვარად ინტერპრეტაცია ან ბოდვა ან უბრალოდ სიცრუეა. Ოთხი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი სცენაზე ავიდა, შევერტდა რევოლუციურ პროცესს, მაგრამ ეს პროცესი ჩავარდა. Ამ ფონზე არავით არასად განცხადებას, რა თქმა უნდა, ფასი არ აქვს. თქვენ ხედავდით, რა მოხდა მოლდოვაში. ვერავით ერთ ტესტი ვერ ჩააბარა, დემოკრატიის ტესტი, მოლდოვამ ამარჩევნების სახით. ხო, ჯერ მანამდე რა ხდებოდა, კანდიდატები ჩახსნეს ერთმანეთის მიყოლებით. მოლდოვას აყენებენ ჩვენზე წინ. მოლდოვას, რომელმაც ასეთი არჩევნები ჩაატარა. Da, განცხადებები თუ სადმე არის საჯერო, საჯეროა მოლდოვასთან დაკავშირებით. Სამართლიანობა რო იყოს, საჯეროა განცხადებები მოლდოვასთან დაკავშირებით, რომელიც არის 10-ის წევრი, რომლის მოსახლეობის
Moldovași mșchorebi măsăcleau bine nașchiuarze meti. Iți îi năgădege pe eurointegrațias, dar tvoași nașarșcu agrian. Dar guvernul biară Moldovașe cu tunis. Candidati status mulaparegea bita, cartul xaxta să cartul oscali suplebas are cu tunis. Esari sirtcoili, esari sirtcoili, esari sirtcoili, esari stcoili, esari stcoili, esari șoalebruit stcoili. Coilia, coilia, coilia. Rogorski, Rogorski ucrainește mi da suldeba, gadaiu bisarcinebi, mașindu-e agdgeba samartianoba mevar cartul. Eurocaușirii summit, Eurocaușirii Quirlis, Gans Hadebas, Parlamentul Stauc, Domari Social, Ruxel, Shigamo, Hmaura, Misit, Kmit, Huelam, Shindagarit, Nundagai, Azrusta, Iros, Pasohus, Gabloba, Imazera, Ceid, Lebagam, Uitsios, Matma, Mutsodebima, Rezoluție, Magans Hadebima. Madluba Eurocaușirii Stotkmet, Eurocaușirii Anas, Romelis, Pasohus, Gabloba, Moiki, Dasakuta, Rolstar, Shiwer, Tam, Gans Hadebas, Nușnolovania, Rom, Text, Romelis, Amum, Cevelta, Nebisformire, Baze, Gauleni, Smohtenica, Cartulus, Arceunep, Shichareva, Eurocaușirii Seurebis, Umravli, Subam, Hariar, Daugira. Rațar Mukcos, Moldova, Shi, Arceid, Leba, Tavat, Gaketos, Cartulus, Shi, Cels, Shalo, Papuașul, Social, Urxelș. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეს გამოეხმა ურა სალომე ზურაბიშვილის წინასაარჩევნო აქტივობებსაც. Მისი განცხადებით სალომე ზურაბიშვილი კონსტიტუციის თანახმად უნდა იყოს ზეპარტიული, შესაბამისად მისი მონაწილეობა პარტიულ შეკრებაში არის კონსტიტუციის მორიგულებელი ხოლმე. Am fost în Dama, noiembrie spolos, te-am pus asta scrieși, te-am pus spolos masi sedat scadioda, voada, și s-a mis atac, lobby, derti, tweet, cu cebam, folot, nimic, mi-a dis apucioze, este uclea măsleba, a chitan gaum dinare, arsebitat, simbolul datorului tax, până prin nimic, cum s-a practicul cu trei, care s-a liam neșlovan, isrom, cu instituții stamrhovi, la mogolate, adameni, arșeiz leba, aseto, des, prezent, istanam de obas, masuna taer cu astavisi sahele, te nimic, mi-a taer cu astavisi sahele, roberts mogolate. Da, mai încerc da, ca ves acția ze, halche. Escola perimet colaps raze, srulia discreditire bolia. Ola opozițiorii partia, otchive radicaluri opozițiorii partia, s-a zgodat bistoașe, tak i derhlo gamocita, am tres, rom, arăutări șansi, matarapt. Prezidenti impeachment-ul a dacă ușirea bitcartului o ține bismir vom zădea boli constituției urizard gândeba să constituția să se martos mi-am dinare cu irași gada examen bazard gândeba să chelsa cer parlamentul să otmunt da erti deputate chel munt zărbis nam dulo basa procedură să gătă comitet ma drez da adastura să constituția să se martos erti tu iau să gătă drezgan să chelsa dat chelo parlamentul istuiz dasc nu iscada ce mi dan uric viris vadași unda gai martos să gătă drezgan jisgra. Este tuturor pactii răsătse xasă, cu răsătse mitxarit, să procedură comitetul să acționeze, dar ideea vătăl xasus sors. Rom cartul este nevoie, gândit gure bulia. Imediat absolut procesit scrips, ro ai așteti arabis mumsemi, să comitetul dacă vă bulie. Să ertot misi mati să acționeze, dar este cu puci, dar tru să acționeze teliam tormentis mandazo. Cartul este nevoie, mai șegar să ne trăm, ma președinte de impeachment supara, câinci, da, cu el a deputat, ma vinți cu darbașe, rătcaunda. Vermoache, ca să-mi spun ce am scăzut de bani. Magram, da, ceres, tahmobis, gilax, mi-am spus, da, ca și repet. Mă armez, mi-am deputații, s-a încartat, s-a simțit, am mai gândit, s-a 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 mai gândit,
და ეხლა რატო აწუხებ თარაუფლებოსული პირის მიერ რაღაცა ქმედებები ჩადენ და ჩვენც გავგებარ. არ შეიძლება რომ საქართველოს კონსტიტუციის უხეშად დარღვევა შესაბამისი სამართლებრივი რეაგირების გარეშე დარჩეს. როგორც მოგეხსენებათ, პირველ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლომ დაადასტურა და დაადგინა რომ პრეზიდენტი არღვევდა კონსტიტუციას, უბრალოდ მისი იმპიჩმენტი ვერ განხორციელდა გამომდინარე იქიდან რომ ნაციონალური მოძრაობა დადგა პრეზიდენტის ხარეს. მეორე შემდეგი მოწვევის პარლამენტში ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ გვექნება ის შესაბამისი უმრავლესობა, რაც ამ პროცედურის განხორციელების საშუალებას მოგვაძლევს. 9 სხვადასხვა ეპიზოდი არის კონსტიტუციო წარდგენებაში მოყვანილი. ეს არის პრეზიდენტის შეხვედრები სხვადასხვა სახელმწიფოს პრეზიდენტებთან, ზოგიერთ შემთხვევაში არის სამიტებში პრეზიდენტის მონაწილეობა მთავრობის თანხმობის გარეშე, ასევე არის ევროკავშირის სტრუქტურების ხელმძღვანელებთან შეხვედრები. ჯამში 9 ეპიზოდი არის მოყვანილი და 9-ე შემთხვევაში საუბარი არის წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელებაზე მთავრობის თანხმობის გარეშე. იმის გათვალისწინებით, რომ ამ შემთხვევაში ასე დროს პრეზიდენტი იმავდროულად აწარმოებს და მოლაპარაკებებს. საზოგადოება რას ხედავს? საზოგადოება ხედავს იმას, რომ პრეზიდენტი გახდა კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის ჩვეულებრივი აგიტატორი, ხო? ანუ ეს ნორმაც ირღვევა. სხვა ნორმებსაც აღვს პრეზიდენტი, მე თუ მკითხავთ, ეს ცოტა შორს შეიძლება წავიდეთ ამაზე რომ ვიმჟეოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში კონსტიტუციურ წარდგინებაში ჩვენ მოვიყვანეთ მხოლოდ ის ფაქტები, რაზეც უკვე რომლის მსგავს ფაქტებზე საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე ნამჟელი აქვს. ანუ იქ სადავოც არ შეიძლება არაფერი გახდეს. ჩვენ ესე ვთქვათ, აღარ წავედით ამის იქით, თუმცა ნუ ეს ვფიქრობ, რომ 9 ეპიზოდზე, როდესაც არის საუბარი, ეს იმაზე ბევრად უფრო მეტი არის, ვთქვათ, ვიდრე რასაც ჭირდება იმპიჩმენტის პროცედურის განხორციელება. საპარლამენტო არჩევნების შესახებ ილაპარაკა მედიასთანმა მოგამდინარაძემ. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის განცხადებით, ოპოზიცია არ ატარებს წინასაარჩევნო კამპანიას და შეხვედრებს მოქალაქეებთან, რაც მისი განცხადებით მეტყველებს ოპოზიციის გეგმაზე მოემზადოს არჩევნების შემდეგი პერიოდისთვის. მისივე თქმით, ქართულ ოცნებას აქვს ინფორმაცია, რომ უშუალოდ არჩევნების დღეს ოპოზიცია გეგმავს გაყალბებული მასალებით პროვოკაციების მოწყობას. ცენტრალური ოთხეულის წარმომადგენლები ჩვენი ინფორმაციით ასევე განიხილავენ არჩევნების დისკრედიტაციის სხვადასხვა პროპაგანდისტულ გზებს. ყველა უბანზე ერთგვაროვანი საჩივრების დაწერა, ცესკოს საკომუნიკაციო არხების გადატვირთვა, პარტიული საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების მხრიდან მათზე დაკისრებული ფუნქციების შესრულებაზე უარი თქმა მასიურად, საარჩევნო უბნებზე ხელოვნური რიგების შექმნა, განიხილავენ ხმის მთვლელი და ვერიფიკაციის აპარატების დაზიანებასაც კი, ეგრეთ წოდებული კაროსელების იმიტაცია, ბიულეტენების მოპარვა და გადაყრა, თითქოს ქუჩაში ადამიანები პოულობენ ბიულეტენებს, რომლებიც კარუსელებისთვის იყო განკუთვნილი. ასობით პროვოკაციული ზარი განხორციელდა ჩვენს მომხრეებთან, მათ შორის სხვადასხვა უწყებების, სამინისტროების თანამშრომლებთან თუ პარტიულ აქტივისტებთან. პროვოკაციული კითხვებიდან აშკარად ჩანს, რომ მიზანია გავრცელდეს კონტექსტიდან ამოგლეჯილი პასუხები, ვინც და რა ფორმითაც არ უნდა მოგმართოთ. არ დაიჯეროთ და არ წამოეგოთ არანაირ შემოთავაზებას თუ პროვოკაციას არ მოტყუდეთ. საქართველო ირჩევს ევროკავშირს. ამ სახელწოდების აქცია წუხელ თავისუფლების მოედანზე კონცერტით დასრულდა. მონაწილეები 5 სხვადასხვა ადგილიდან გაემართნენ დედაქალაქის ცენტრალური მოედნისკენ. მარშ თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ესწრებოდა. მათი თქმით, აქცია იყო გადამწყვეტად მნიშვნელოვანი წინასაარჩევნო პერიოდში. ორგანიზატორების განმარტებით, აქციის მიზანი იყო საქართველოს ევროპული კურსის მხარდაჭერა. გუშინდელმა დღემ ნათლად დაგვანახა, რომ საქართველო იშორებს ბიძინა ივანიშვილს. გუშინდელმა დღემ ნათლად დაგვანახა, რომ საქართველო იმარჯვებს და ჩვენ ძალიან სწრაფად წავალთ ევროკავშირისკენ. გუშინდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაანახა მთელ საქართველოს და მთელ ცივილიზებულ სამყაროს, სადგას ქართველი ხალხი, რომ საქართველო ყოველთვის იქნება ცივილიზებულ ქვეყანათა შორის, რომ საქართველოში ღირსება, თავისუფლება, დამოუკიდებლობა ვერასდროს ვერ დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს იყვნენ ადამიანები, რომლებიც არასდროს დაიჩოქებენ მტრის წინაშე, არასდროს არ მოუხდიან ოკუპანტთა სეპარატის ბოდიშს. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ორიენტირებულები არიან მომავლის საქართველოზე, სადაც არის ყველა ადგილი, სადაც არის სამართლიანი სასამართლო, სადაც არის განვითარებული ადგილობრივი თვითმართველობა და სადაც ხელისუფლება
aurientirebulia halkis ketil dgheobaz. Ez ari o politikuri akcija, rac sa unda Ivanishvili sostem am amisapiris pero amtkitsos da matchelis partiis is liderebi romlebis regionebshi arian saarchevno kampaniis parglebshi da matchelis mets romlebis tbilisi viqavi ara partiulad aramet rogors mokhalaki am akciaze am tel am proces me viqant imisvis rom 26 oktobrs sakartvelom da sakartvelos evropulman gzam gaimarchvis ჩვენ საზოგადოებას არაერთხელ უთხარით, რომ ოპოზიციას აქვს თავისი ილუზიები, გუშინდელმა აქციამ, ეგრეთ წოდებულმა მარშმა, აჩვენა ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მთელი ოპოზიცია, მთელი NGO სექტორი, უცხოური ძალები ევროკავშირის ჩათვლით, საელჩოების ჩათვლით, ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, მთელი ერთი თვის თუ ორი თვის განმავლობაში ამზადებდნენ ამ აქციას და იმისი მეოთხე დღეც ვერ მოვიდა, რასაც აანონსებდნენ. Რა არის გასაკვირი, როდესაც თბილისი პრაიდი აორგანიზებს კაცების გათხოვების და კანონების მოთხოვნით აქციას, რომ იქ საზოგადოების უმრავლესობა არ მივიდეს. ნაცების ოთხეულის მარში თუ პრაიდი, როგორც სოციალისტ მომხმარებლებიც უწოდებდნენ ამას, ჩაატარეს და ვერც ერთმა პოლიტიკოსმა ვერ გაბედა სცენაზე ასვლა. Ანუ იყო წინა საარჩევნო აქცია და ვისთვის უნდა მიგეცა თხმა, მოწოდება არ ისმოდა. ნამდვილად ჩანს ის კადრები თუ მართალია ასეულობით ათასი ადამიანი. რუსთაველზე, მთელი რუსთაველი თავიდან ბოლომდე არის გადაჭედილი ასეულობით ათასი ადამიანი და რატო იკლებენ და ათეულობით ათას, რატო ამბობენ წარმოუდგენელი ამბავია. მთელი ღამე წერდნენ ლაზერებზე და თაგუმა რომ კატა გამოთხარა, მერე ის დაემართათ. ესე იგი ის ლაზერის მიმნათებელი აღმოჩნდა ჯენზითაობის წარმომადგენელი, რომელსაც ბავშვობა წაართვეს იმ აქციის ორგანიზატორებმა, რომელიც გუშინ ჩატარდა. საქართველოს პირველ არხზე დღეს კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენელთა მონაწილეობით დებატები გაიმართება. რიგითობა სუბიექტების საარჩევნო ნომრის მიხედვით განისაზღვრა, სპიკერები თავად პარტიებმა შეარჩიეს. კირჩე ალექსანდრე რაქვიაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, გოჩა თევდორაძე, ევროპული დემოკრატები, ნიკოლოზ ვაშაკიძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, გივი მიქანაძე. წამყვანი შეკითხვების გარდა მონაწილეებს შეიძლება ერთმანეთს დაუსვან კითხვები, მათ თანაბარი პირობები ექნებათ ამორჩეულ საკუთარი ხედვა და პროგრამა გააცნონ. დებატები 22 საათზე დაიწყება, სულ მცირე საათ ნახევარი გაგრძელდება და პოლიტიკოს გაეს 31 ნომერში მდებარე პირველი არხის ახალ შენობაში, ახალ სტუდიაში გაიმართება. ის უზრუნველყოფილი იქნება სურდო თარგმანით, ასევე ითარგმნება აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე. ასევე გადაიცემა საქართველოს რადიოს ეთერით. დებატში მონაწილეობა უნდა მიეღო 6 კვალიფიციური პარტიის, კერძოდ კოალიცია ცვლილებებისთვის, გვარამი ამელია გირჩი დროას, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის, ევროპული დემოკრატების, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის, გირჩის, ქართული ოცნების წარმომადგენლებს. თუმცა კოალიცია ცვლილებებისთვის, გვარამი ამელია გირჩი დროამ და ერთიანობა ნაციონალურმა მოძრაობამ დებატებში მონაწილეობაზე უარი განაცხადეს. საქართველოს პირველი არხი იღებს პასუხისგებლობას, რომ დებატები ჩატარდება საერთაშორისო სტანდარტების დაცვით, მიუკერძოებელ გარემოში, სადაც კანდიდატებს ექნებათ საშუალება ამომრჩეულ საკუთარი პოზიცია თანაბარ პირობებში გააცნონ. მოგეხსენებათ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს საკანონმდებლო ვალდებულება დებატების გამართვასთან დაკავშირებით. ეს ეხება კვალიფიციური სუბიექტების მოწვევას ამ ტიპის, ასე ვთქვათ, გადაცემაში და ცხადია, მოგეხსენებათ, რომ ამ არჩევნებისთვის, საპარლამენტო არჩევნებისთვის ამგვარი სტატუსით სარგებლობს 6 კვალიფიციური სუბიექტი, რომელთაგან ამ წუთის მონაცემებით ერთი კვალიფიციური სუბიექტისგან, ეს არის კოალიცია ცვლილებებისთვის, მათგან გვაქვს ოფიციალური დასტური უარი, ასე ვთქვათ, და მეორე კვალიფიციური სუბიექტისთვის ერთიანობა ნაციონალური მოძრაობისგან ამ დრომდე არ არის პასუხი, რაც ჩვენ იმ კომუნიკაციიდან გამომდინარე, რომელიც მათთან ჰქონდა, მივიღეთ როგორც უარი დებატებში მონაწილეობისგან. დანარჩენი 4 კვალიფიციური სუბიექტი მიიღებს დღეს მონაწილეობას ჩვენს მიერ გამართულ დებატებში და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, მე ვფიქრობ, კვალიფიციური სუბიექტებისთვის, ზოგადად პოლიტიკური სუბიექტებისთვის უნდა იყოს დებატები. ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ იმ პრობლემებზე, იმ საკითხებზე, რომელიც მათ საპროგრამო საკითხებს წარმოადგენს, ესაუბრონ და საკუთარ ამორჩეულს და თან ამასთან ერთად ერთმანეთთან შეჯიბრობითობის, ასე ვთქვათ, პირობებში წარმოაჩინონ საკუთარი ხედვები და საკუთარი მიზნები და გეგმები, თუ რას პირდებიან და რას განახორციელებენ მას შემდეგ, რაც ამა თუ იმ კვალიფიციურ სუბიექტს თუ არა
arecualificuri subiecte, chiar stau ucers, tot Matiam Ovcioe. Ertianoba Naționalului Mozdraobis ertertii lideri Khartuli Otsnebis mkhridan amurcheote shesazlo Moskvidoaz elaparakobs Tamar Korzaiam tsaradgina video masala sadats misi tkmit dasturdeba rom Parma sakhlis 50 lariani vaucherebi Khartuli Otsnebis saarchono shtabshi rigdeba da isini finansuri sheghavotit sargebloben is mouzodebs shesabamisa gamozeebo organoebs Khartul Otsnebas moaxtidon mqisieri reagireba kanon dargvevaze da shetskvidon amurchevlis Moskvidoaz sapasukhot Parma sakhli da Madagoni, Ertianoba Naționalului Mozdraobis, ert-ert lideri, sicrueshi adanashaulebin. Video ჩანაწერით ნათლად ჩანს, რომ მოქალაქე ადასტურებს, რომ 50 ლარიანი ვაუჩერით ნაყიდი წამლები მან გამოიყენა სწორედ ქართული ოცნებიდან ვაუჩერის მიცემის შემდეგ. Ასევე ფარმა სახლის მოლარი ადასტურებს იმას, რომ ასეთი ვაუჩერებით ადამიანები მოდიან, ანაღდებენ ვაუჩერებს და სარგებლობენ 50 ლარიანი ფინანსური შეღავათით. ფარსახლი არის პოლიტიკურად ნეიტრალური ორგანიზაცია, რომელიც თავის არსებობის 20 წლის განმავლობაში არცერთხელ არ ყოფილა დაკავშირებული არცერთ პოლიტიკურ ძალასთან. რაც შეეხება სასაჩუქრე ვაუჩერებს, რომელიც ხელმისაწვდომია ჩვენს ქსელში ნებისმიერი როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირისთვის, მე ხაზგასმით აღმოჩნდა, რომ ჩვენი მხრიდან არ მომხდარა ვაუჩერების გადაცემა არცერთი პოლიტიკური ძალისთვის. Akedan, tuki unda vigatas davaleba miigos, tuki unda vigatas tkhona miigos, tuki unda vigatas rcheva miigos. Arts ertsi kanondargveva chven araperši gvchirdeba. Ძლიერი საქართველოს ლიდერი საზოგადოებას მიმართავს რამდენიმე დღეში. საქართველოს ექნება შანსი უარი უთხრას ბოლო 12 წლის შეუსრულებელ დაპირებებს. ჩვენ უარი უნდა უთხრათ მთავრობას, რომელიც ემსახურება რუსეთს და არა საქართველოს. უარი უთხრათ ისეთ მომავალს, რომელშიც უამრავი ქართველი იძულებული იქნება დატოვოს ქვეყონა. ამის ნაცვლად ჩვენ გვაქვს შანსი მხარი დაუჭიროთ სწორ იდეებს, ევროპას სამუშაო ადგილების შექმნას, მაღალ ხელფასებსა და პენსიებს, პერსპექტივას ახალგაზრდებისთვის და რეალურ კოალიციურ დემოკრატიას, აცხადებს მამუკა ხაზარაძე. Ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ ძლიერი საქართველოს ლიდერობით შექმნილი მთავრობა გადადგამს კონკრეტულ ნაბიჯებს. Პირველ სამ კვირაში, სამი პრიორიტეტის შესასრულებლად. Პირველ რიგში, ევროკავშირში ინტეგრაცია. Პირველ სამ კვირაში, ჩვენი ხელისუფლება გააუქმებს რუსულ კანონს და დაიწყებს ევროკომისიის მოთხოვნების 9-პუნქტიანი გეგმის შესრულებას. Საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. Მეორე, პენსიები. Პირველ სამ კვირაში, ჩვენი კოალიციური შეთანხმების ფარგლებში მივიღებთ ისეთ ბიუჯეტს, რომელიც გზას გაგვიხსნის 1000 ლარიანი პენსიისკენ. Და მესამე, დასაქმება. Პირველ სამ კვირაში ჩვენ დაჩქარებული წესით შევიტანთ შესწორებებს კანონში და მოხდება ჩინეთის კომუნისტური პარტიის კონტროლირებადი სახელმწიფო კომპანიის ჩამოშორება პროექტიდან. Ამის შემდეგ ჩვენ ხელახლა ჩავატარებთ ანაკლიის პორტის ტენდერს, რათა შეერჩეს დასალური მაღალი რეპუტაციის მქონე კომპანია და ანაკლიის პორტის მშენებლობა სრულად დასრულდეს. Ქალაქ ზუგდიდში აფხაზეთიდან დევნილ სხვადასხვა სფეროში მოღვაწე პირებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის შეხვდა ადგილზე იმყოფებოდა ქართული ოცნების ადგილობრივი დელეგატიც. Ყურადღება გამახვილდა მოსახლეობასთან აქტიური კომუნიკაციის აუცილებლობაზე, ელაპარაკეს დევნილი საზოგადოებისთვის სხვადასხვა პროგრამასა და სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მნიშვნელობაზე. Შევხვდით დროებით დევნილ მოსახლეობას, მათ შორის იმყოფებოდნენ ჩვენი ვეტერანებიც, მოვისმინეთ მათი პრობლემები და ერთობლივად ვიმსჯელეთ მათი მოგვარების გზებს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავხადოთ თითოეულ დევნილს მობრძანებისთვის და ჩვენთან შეხვედრისთვის. ასევე მადლობა მინდა გადავუხადოთ სამეგრელოს წარმომადგენლებს, მუნიციპალიტეტს და მერიას. ჩვენ უფრო გავაგრძელებთ შეხვედრებს ჩვენი დროებით დევნილ მოსახლეობასთან უწყვეტ რეჟიმში. ანხილების პრობლემები და ის საჭიროებები, რაც დღესდღეობით უდგათ ამ ადამიანებს ყოველდღიურად, აფხაზეთის ევროპასთან ერთად მომავალში ვაპირებ ჩვენ განახორციელოთ ამ მიმართულებით მრავალი პროექტი და ღონისძიება.
Abkhazetis umaghlisi sabchos tavjdomari Jemal Gamakhare, Rusetsa da de facto Abkhazetis choris gaphormebul Morik Sadaoevre tsodebul shetakhmebaze laparakos, romlis mikhedvitats de facto Abkhazetis rusuli investitsiis ganxortselebis mizdit, rusuli bankebi filialebs gaxsnian da sargebols Abkhazetis egre tsodebuli biudjeti da adgilobrivi bankebi ver miigebe. Sakme ekheba Abkhazetis territoriaze 10000 binis mshenoblobas saidanat, sadats 100000 miliardi rublis investitsia unda ganxortseldes da mashi dasakmebuli mkholod Rusetis mokhalakeebi iknebian. Jemal Gamakhare Riazgan, s-a debit documentis, Mihedvit, Mogebulim Holod, Rusulim Haler, Cebaris, Gamus, Abhazetis, Mosahleubada, Ixi, Abhazuri, Banki, Protest, Gamut, Kualen. Documentis Gahilui Saganiam, de facto, Heli Suplebașida, Mase, Heli Smocele, Gergerubit, Abhazetis, de facto, Heli Suplebaș Arsurs. Misit Huit, tu, Rusulim, investorebi, contractis, Mihedvit, Raime Punks, Versia Suleben, Maceuzliat, Abhazurum Hares, Tagada Abralon, Sakit Hei, da, Jarimis Sahit, Tahis, Gadahta, de facto, Abhazetis, Biugeti, da, Moit Hon. Tu sakme sasamartlo davashi gadaizardeba, am shemtkhovashi sasamartlo protsesi mkholod Rusetis territoriaze unda gaimartos. Tu rusi investori ragatsas ar gaaketebs an ver gaaketebs, mas sheuzli es gadaabralos abkhazur mkhares. Am shemtkhovashi abkhazeti valdebulia biudjetidan gadaukhados mas karkouli tanxa. Abkhazebi briqvebi ar arian. Ესე იგი, მილიარდები შემოდის და ეს ყველაფერი შემოდის აფხაზეთის ბანკების გვერდის ავლით. ესე იგი, რუსული საკრედიტო ორგანიზაცია, რუსული ბანკი ქმნის თავის ფილიალებს აფხაზეთში. შესაბამისად ის გადასახადს უხდის თავის სათაო ორგანიზაციას და არა აფხაზეთის ბიუჯეტს. Și dacă s-a cumpărat ministrul acției, bizdași lisa, că se garțuele bulu informația, zganțha de bite, maure, bautske, bisnobici, ruo informația, rom, da, ruo poliției, șesa, hepkanoni, rodesat, etrulat, gamoi, renesc, liščauli, dați tem sa deni airi, și dacă s-a cumpărat ministrul zala, dobriu, și crebe manifestații, smart, vistros, și crebe scolod, i se specialul, sa șole, bis, rom, le bit, ruse, sa bami soba și Europol, standard, tepta, da, activurat, gamoi, reneba, ara, irti, Europol, cu lisa, poliție, da, ope, bismir, poliție, smir, gamoi, rene, buli specialul, sa șole, bisahe, da, bis, intensiv, roba, განსაზღვრება კონკრეტული სიტუაციის მიხედვით კანონმდებლობით დადგენილი წესით ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. Tbilisi Tsukhel Mokhtar Mkvelobis sakmestan dakavshirebit ganzrakhmvelobisa da gansakutrebit mzime danashauli sheutqobinebloblobistvis politsiam 4 piri daakava damamdzimebul garemoebashi chadeneli ganzrakhmvelobis mraldebit dakavebulia 93 tsels dabadebuli ibo kholo gansakutrebit mzime danashauli sheutqobinebloblobistvis dakavebulebi arian 1987 98 da 87 tsels dabadebuli pirebi danashauli 20 tslamde an uvado tavisuflebis akhveta situatsiis. Tbilisi de verti sabagiro gzashe emateba is tavisuplebis moidans taboris khetan dakavshirebs proekti romelis sakartvelos turizmis ganvitarebis fondma ganakhortsela dges dedakhalakis merma premier ministrtan ertad daatvaliera. Არის საერთაშორისო პროექტი, ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც რა თქმა უნდა მთლიანად ქალაქის განვითარება შეუწყობს ხელს, ტურისტული პოტენციალის უკეთ დატვირთვა შეუწყობს ხელს, არის 175 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩადებული ამ პროექტში და ექნება მართლა უნიკალური სივრცე თბილისისთვის, სტუმრებისთვის, ტურისტებისთვის, რომლებიც ჩამოვლენ საქართველოში, ასევე ჩვენ მიგზავრეთ ახალი საბაგიროთი და ძალიან კარგია, რომ უკვე ახალი წლისთვის გაიხსნება როგორც სასტუმრო კომპლექსი, ასევე საბაგირო. Laksa, ritați sargebleben, როგორც ჩვენი თანამოქალაქეები, ასევე ჩვენი უცხოელი ვიზიტორები. Მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბიძინაევანიშვილს, ფონდ ქართოს, რომელიც იყო მთლიანად ამ იდეის ავტორი, სულისშემგველი ამ პროექტის. ბატონ ბიძინაევანიშვილი ყოველთვის ახორციელებს ისეთ პროექტებს, რომლებიც ორიენტირებულია ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე, ზოგადად, და ეს პროექტიც ამის ერთ-ერთი საუკეთესო გამოხატულება. აღნიშნულ სასტუმროსთან ერთად არის გოლფის მოედნების საერთაშორისო სტანდარტის მსოფლიო დონის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Თვითონ სასტუმროს რაც შეეხება, ეს არის მერიოტის ბრენდი, ავტოგრაფ კოლექშენი. Ასევე უნდა აღინიშნოს ის, რომ თავისუფლების მოედნიდან ზუსტად 5 წუთში შეიძლება საბაგირო გზით ამოსვლა, რაც რა თქმა უნდა სასიამოვნოა. Გარდა ამისა, უნდა აღინიშნო ის, რომ აღნიშნულ კომპლექსს ექნება შესაძლებლობა ბოტანიკურ ბაღთან ქონდეს კავშირები და აქ მომსვლელ დამსვენებელ სტუმარს ექნება იმის შესაძლებლობა, რომ თუნდაც ფეხით გაისეირნოს ბოტანიკური ბაღის მიმართულებით. Ეს არის სასტუმრო, რომელიც იქნება ავტოგრაფ კოლექშენი მერიოტის.
რომელიც არის დაახლოებით 175 ნომრიანი, სხვადასხვა კლასის 6 ტიპის ნომერი გვექნება, გვექნება 4 კვების ობიექტი, არის მაშინ ინტეგრირებული გოლფის მოედანი და გოლფის კლუბი. საბაგირო არის ორი ხაზისგან შედგება, რაც ძალიან საინტერესოა, კავშირებს მათ შორის ბოტანიკურ ბაღთანაც, თავისუფლების მოედანს და თაბორს. შუალედურ სადგურზე შესაძლებელია ჩამოვძანდეთ და ჩახვიდეთ ბოტანიკურ ბაღში. დოპელმაიერიამ წარმოებელი, როგორც უკვე აღნიშნე, ფიქრობ, რომ ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც ქალაქის გულიდან პრემიერ-მინისტრმა კულტურისა და სპორტის სამინისტროს თანამშრომლებს ახალი მინისტრი და მისი პირველი მოადგილე წარუდგინა. შეხვედრაზე აღინიშნა ქართული ოცნების მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესახებ, რომ არჩევნების შემდეგ კულტურისა და სპორტის სამინისტროები ცალ-ცალკე უწყებებად ჩამოყალიბდებიან. ორი პირველი 5.2%-დან 8.2%-ამდე გაზარდა. Pirul etap de când a dat gemul, cu timpul de 2% s-a pus jocul, gata, a fost 8% de gauzat, eta mașina a ieșit, a gata, a dat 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 gata, Așa că am să o adăpim pe următoarea treabă. Kutaisi Chobadzis sahelobis mraval profiluri samedicino datsesebulebis saremonto samushaoebi daatvaliera jandatsvis ministrma klinikashi gadaudebeli dakhmarebisa da kirurgiuli ganqopilebebi remontdeba asevi igigneba mimdebare territoriisa da gari infrastrukturis ketilmoqoba samedicino tsentri 130 satsolzea gatvili. Ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თანამედროვე სტანდარტებით მისი რეაბილიტაციის შემდეგ ის შეძლებს, რომ დაიბრუნოს ჩვეული ტრადიციული ავტორიტეტი და სახელი და მოემსახუროს უმაღლესი სტანდარტით ადგილობრივ მოსახლეებს. მოვინახულეთ ქუთაისში მრავალი წლის წინ გახსნილი ბატონ ოთარ ჩხობაძის სახელობის კლინიკა, რომელშიც მუშაობს 300-მდე ქუთაისის მკვიდრი თანამშრომელი. მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები ქირურგიულ და სხვა დეპარტამენტებში, სადაც უახლოეს პერიოდში ეს სარემონტო სამუშაოები დასრულდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინიციირებით მიმდინარეობს ემერჯენსის გადაუდებელი დახმარების ქირურგიული განყოფილების და მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობა. არისული პროექტის დასრულების შემდეგ დაწესებულებას ექნება შესაძლებლობა მიაწოდოს როგორც ქალაქის, ასევე მიმდებარე რაიონების მოქალაქეებს კვალიფიციური სამედიცინო დახმარება. Gomboris Mohaliseta Mosamzadebel Center, Turketis Tanam Shromlobisa da Koordinatsiis Agentos Tbilisis Ofisis Akhali Khemtsvaneli Estubra, misi ganchadebit, shesabamisi unarchveobita da tsodnit aghchuruli Mohaliseebis mishnelobat Turketis Sakhmtsipom kidev ertkhil mkapio dainakha mitsizurit gamutsveuli salikvidatsio samushaoebis dros. Man madlieroba gamokhada Kartveli Mashvelebis mimarti mtanadgomisa da zalisqvevistvis, rats mat mitsizurit dazaralebuli mokhalakheebis dasakhmareblad gasties. Dacă ești usapuzul arare, dacă ești în închideț, dacă ești mare, bine, dacă ești în închideț, dacă ești în închideț, dacă ești în infrastructură, dacă ești în transport, dacă ești în închideț, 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 dacă Liuar, atât ce mi-ți odi na șase zile buba, șase zile agadam se xuela ac mosul moxalises. Lian ma copiliuar am cuti drit, dreși da xloibit. Ori sami instructaje cu itarde boda da, ma uiti. U agresat ma copiliuar da, mama valt cels imediat își se movalt. Საქართველოსა და აზერბაიჯანში არასამთავრობო ორგანიზაციების გამოწვევები და ორქვეყანაშორის ურთიერთობები განიხილეს ქართულ-აზერბაიჯანულ ფორუმზე. ღონისძიებაზე აღინიშნა, რომ საქართველომ და აზერბაიჯანმა ერთად უნდა იმუშაონ, როგორც გეოპოლიტიკურმა მოკავშირეებმა. მათ უნდა გააძლიერონ ერთობლივი ინიციატივები, რომელიც მიმართული იქნება ეროვნული ინტერესების დაცვაზე. ნიშნული
მნიშვნელოვანი საკითხი არის არასამთავრობო სექტორის როლი ორივე სახელმწიფოს ასე თქვა ცხოვრებაში და საბედნიეროდ აზერბაიჯანულ ასე თქვა სახელმწიფოს არ აქვს ის გამოწვევები NGO სექტორის მიმართულებით რაც დღეს ჩვენს რეალურად საქართველოს სახელმწიფოს აქვს თქვენ იცით რომ სამოქალაქო სექტორის ფარგლებს დიდი ხანია გასცდა არასამთავრობო სექტორი და ისინი პირდაპირ პოლიტიკური დაკვეთით მოქმედებენ ქართულ სახელმწიფოში ისინი წარმოადგენენ პოლიტიკურ მხარეს და ღიად ერთვებიან პოლიტიკურ პროცესებში. რამელი სკანდალი? დღევანდელი ღონისძიება ეძღვნება საქართველოსა და აზერბაიჯანის არასამთავრობო სექტორებს შორის ურთიერთობებს. იმას თუ რა გამოწვევებია ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყნებში. ამ შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი მიზანი აზერბაიჯანსა და საქართველოში საზოგადოების მონაწილეობის, სამოქალაქო ჩართულობის შესახებ დისკუსია და ერთმანეთისთვის ამ კუთხით გამოცდილებისა და ხედვების გაზიარება. დღეს ჩვენ ვიმსჯელეთ საზოგადოებაში არასამთავრობო ორგანიზაციების როლზე და ვფიქრობ ჩვენმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა უნდა გააგრძელონ ერთობლივი ინიციატივები, რომლებიც ეროვნული ინტერესების დაცვაზე იქნება მიმართული. ახალი ამბები სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა მოამბე 18 საათზე დღეს ამით დასრულებულია. გმადლობთ რომ გვიყურებთ. დარჩით საქართველოს.